მე რო ვთქვი, აი ყველაფერი ცუდი არის გადამდები. როდესაც რაღაცა ცნობადი სახე აკეთებს ესეთ გარყვნულ ქმედებებს, ეს გონიათ მერე აი ამ ახალგაზრდა თაობას, გიგვე ძველგაზრდა თაობას, გონიათ მერე რომ ეს ოსე უნდა გაკეთდეს. არსებობს ესეთი სოციალური ქსელი TikTok-ი და ესე იგი ახალგაზრდა თაობა კი არა, ეს ასაკოვანი ხალხი რამ გამოაშტერა, იმას კი ვფიქრობ ხოლმე ზოგჯერ რა. უგონიათ რომ ეს აი ესე უნდა იცხოვრო ადამიანმა, რომ როგორც ესენი ცხოვრობენ, რომ აი ერთმანეთს ლოკავენ და რამე სექსუალური აქტებიათ, რომ გადმოიღებენ, ესე იგი ამ თავიანთ რაღაცა რა ქვია, თავის გადაუღებენ კადრებს, მერე ამას დებენ სოციალურ ქსელში, TikTok-ში და გონიათ რომ ეს არის ძალიან ისეთი წარმატების ფორმულა. და ესე იგი აი მთელი ესე იგი ერი რაღაცა გადა ყურების გზას დადგა, იმიტომ რომ ესეთი რაღაც ადრე არ ხდებოდა რა. აი სრული აი სიგიჟე არის. ქმარ მარ, მთხრე ძალიან საყვარელი ხარ რო. ხო მის ქმარ მარ. თუ ხალი გინდა გახადო ბედნიერი. უნდა გახადო. დილან შვიტობის. იცოდით რომ თუ ქალის თმა მოკლეა, მისი უნდა გეშინოდეთ, მაგრამ თუ გრძელია, მაშინ გაიგეცით. გაიგეო, შენ ჩემი ერთი ადგილი ხარ, ხა გაიგე, ვინახარ ვაფშე? აი მიყური, არ უნდა დაგბლოკო. რო შემოვიდე, ვის რანა მოსჭამო, აბა? გინანო მე დაგიტო და კარგა გაგინოთ. კლიფონა. ვეუნები რომ ნუ შემოდიხარ და ნუ იწერები ესეთ სუბებს და ახლა გაიგეო რა, კიტრი გაიგე დედა შენის ბგძელი. ქალებს რომლებსაც 24 საათი ბრინჯის, ლობიოს და ოსტრის სუნი აგდით, პრეტენზიები ნუ გიჩდებათ იმ ქალების მიმართ, რომლებსაც სასიამოვნო სუნამო სუნი ასდით. სიჩქარეში და მოკარგა გასაღები, წამოიღე თუ რამე გაქვს ასაღები, სიყვარული ზეცაში გვაქვს ასაღები, ვერ ვიპოვე წამღები. მინდა რაღაც თქვა ნეგატიური ადამიანების გასაგონად, ვირტუალურ ცხოვრებაშიც და რეალურ ცხოვრებაშიც, ეს ეხება ყველას. როდესაც თქვენ რაიმე ბოროტებას ჩადით ჩემი სამართით, ან რაღაცას ამბობთ ნეგატიურს, ან მიკეთებთ ნეგატიურს, იცოდეთ რომ მე ერთდროულად ღმერთიც ლოცავს და ეშმაკიც. თუ ქალის მკერდზე არ დამხობილ ხარ, თუ ძუძუს თავზე არ გიკბენია, თუ ქალი ოთხად არ მოგიკეცავს, სხვა უკეთესი რა გიგემია? გულის ფისას დავაწერეია, გულის ხარით და მიტოვეღია. ზე მაგარით რა გიხაკ შენ ბრავ, მოდი ჩემთან უნდა გეცეკვავ. შენობის სამყაროც რამეს არ ნიშნავს, ველოდებიცას თუ როდის მომცემს ნიშანს, იყურებ და შენი თვალები მთიშავს. ამ კომენტარს მინდა უპასუხო. ჯერ ერთი მაგარი ქალი არა ვარ, იმიტომ რომ ქალი არა ვარ, სულ რაღაც 31 წელს ვარ. ხო და სანამ დაწერთ, დაფიქრთით რას წერთ და ვის უწერთ, კარგი? Get the ball.
ცოტა ინტიმურ თემას უნდა შევეხო. ტინდერზე ბიჭმა დამისვა ესეთი კითხვა. სქესობრივი კონტაქტის დროს ქალებიო ძირითადად სულ ხუჭავთ თვალებსო და ამას რატო აკეთებთო? საყვარელოდ ვცდილობთ წარმოვიდგინოთ, რომ ბევრად უფრო მდიდრები ხართ და მეტი სიამოვნება მივიღოთ. სხვა პასუხი არ გვაქვს. აი, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული ცნობადი სახეები შიშვდებიან გარყვნილების აქტებს გთავაზობენ პირდაპირ ეთერში, მერე ვიღაცა მაყვალა როზის იმაში, წალენჯიხაში თუ ჩხოროწყუში თუ მარტვილში, უყურებს ამ ყველაფერს, კაცო, ეს ქალი ისა რა ქვია, მზარეული იქნება დიასახლისი თუ ვინც არის და ფიქრობს, რომ ესე იგი ეს კარგი არის, მეც უნდა გავშიშვდე, მეც უნდა იმ სიმღერაზე უნდა ვიცეკო და ადგა ეს ხალხი და სულ გამოშტერდა. ჩაიწერა ეს მუსიკის ფონზე თავისი სექსუალური ცეკვები, ზოგი იქა ქალი უნდა გახადო, იქ უნდა იმას ქნაო, ამას ქნაო და ამა ესე იგი მთელი, აი ეს ესე იგი ეპიდემიასავით ვრცელდება ეს, მე რო უყურებ ქალი, მე რა ვიცი, ეხლა არ მინდა რომ ყველაზე ვთქვა, მაგრამ დიდი უმრავლესობა ახ აი სუსტი სქესისა, აი ამ გზას დაადგა გესმის, რომ ესე იგი ერთ-ერთ ხობათ იქცა საქართველოში გაშიშვლება და მე ამ გაშიშვლების ფონზე მუსიკით ჩაწერა კლიპებისა. ეს ვიტყვი ალბათო ის არა ქვია მანდა რა ხდება? ეს ეხა რო მე ხა სიმართლე რო გითხრათ, ეხა სადა გაქვთ მაგისი დრო? TikTok-ის სადა მაგ დრო? ეხლა ადამიანი ხო ხდებით, ეხლა Facebook-ზე ვიდება ეს ინფორმაციები. ერთ-ერთი აი ესეთი ჩემი მეგობარი არის Facebook-ში და ამიმებს დებს და მე დევდა კაცო ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ და მე ვკითხე ეს ქართველები არიან მეთქი მართლა და უცხოელები მი გულის დამშვიდება მიდოდა. არა, კაცო ქართველები არიანო. ეს იდება Facebook-ზე. ეხა თქვენ ხო გულიათ და დახურული ჯგუფი არსებობს. ეხა პორნოგრაფია არ არის მართალია, მაგრამ ნუ მაინც ეხა არ არის სასიამოვნო იმის ყურება, რომ ქართველი ქალი, ახალგაზრდა გოგო, რომელიც არის გასათხოვი თუ გინა გათხოვილი თუ გაუთხოვარი, როგორ შიშვდება, როგორ ესე იგი თავისი სხეულის დემონსტრირება სახდეს რა. აი მოსა, აი ეს მოიტანა იმ პროპაგანდამ, რომელიც მიდის. ეხლა მე ეს იმიტომ წარმოვადგინე, რომ აი რაც ხდება ჩვენს აი ტოკ შოუებში, მე ამ ხალხს გონია, რომ ეს არის ნორმა, ეს არის სწორი და აი ამას აკეთებენ.